გარემოს დაცვის კომიტეტმა ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების შესახებ თემატური მოკვლევის ანგარიში გამოაქვეყნა, რომელშიც აღნიშნულია, რომ ატმოსფერული ჰაერის მნიშვნელოვანი დამაბინძურებელი გაუმართავი ავტომობილების გამონაბოლქვია. ანგარიშის ავტორებმა რამდენიმე შესაძლო რეგულაციასა და ცვლილებაზე გაამახვილეს ამ დოკუმენტში ყურადღება, მათ შორის ერთ-ერთის მიხედვით რეკომენდაცია ეხება სწორედ იმას, რომ ოჯახში 3 და მეტი მანქანის ფლობის მოსაკრებელი დაწესდეს. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს ბექაბაციკაზე შემოგვიერთდა სტუდიაში და ვისაუბრებთ ერთ-ერთ ავტორთან პროექტის, რომელზეც უნდა იმუშაოს შესაბამისმა კომიტეტმა. დილამშვიდობის გულშინ კახაკუჭავამ განმარტა, რომ გამოქვეყნებულ ანგარიში რეკომენდაციებთან ერთად ის იდეებიცაა წარმოდგენილი, რომელიც მოკვლევის დროს იქნა მიღებული და კომიტეტმა შემდგომი განხილვისთვის საინტერესოდ მიიჩნია, რა იდეებს განიხილავს საქართველოს პარლამენტი და რაში ხედავენ პროექტის ავტორები გამოსავალს. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს ჩვენ შემდეგ სტუმართან. გიორგი ხატიძე შემოგვიერთდა საქმე NTV-ის ეთერში. დილამშვიდობს ბატონო გიორგი. მოგესალმებით, მე ვესალმებით ტელემაყურებელს. მიუხედავად იმისა, რომ ატმოსფერულ ჰაერთან დაკავშირებით ისეთ ხმაურიანი თემაა ხოლმე ყოველთვის, ის იდეები, რომელიც შეკრებილი იყო ამ ანგარიში, კიდევ უფრო ხმაურიანი გახდა რამდენიმე მიმართულებით, მაგრამ ვიდრე მათზე გადავალ, მინდა რომ ამ ანგარიშის ერთგვარი შეჯამება გთხოვოთ, რამდენად იყო მოსალოდნელი შედეგები, რომელიც ჯამში ამ მოკვლევამ აჩვენა, მიუხედავად იმისა, რომ გარემოს დაცვის მნიშვნელობაზე და პრობლემებზე ძალიან ბევრს საუბრობთ. ერთი ნაწილი მინდა რომ მე შევახსენო მაყურებელს, იქ აღნიშნულია, რომ მთავარი დამაბინძურებელი დედაქალაქში არის გამონაბოლქვი, რომელიც ფიქსირდება გაუმართავი ავტომობილებიდან და მათ შორის გაუმართავი საზოგადოებრივი ტრანსპორტისაგან. ამავე დროს გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების შესაბამისი სააგენტო აღნიშნავს, რომ შემცველობა ჰაერში იმ მავნე-ნივთიერებების, რომელიც მათი სადგურების მხრიდან არის დაფიქსირებული, უშუალოდ ტყვიასთან რაიმე მსგავს დამაბინძურებელს არ უკავშირდება და ერთ-ერთ მნიშვნელოვან დამაბინძურებლად ისინი ასევე იმ მტვერს ასახელებენ, რომელიც მშენებლობას მოყვება ხოლმე. თქვენ რა მონაცემებზე დაყრდნობით გააკეთეთ ანგარიში პირველ რიგში და რის საფუძველზე გვეუბნებით, რომ მანქანიდან გამონაბოლქვი არის უპირველესი პრობლემა ჰაერის დაბინძურებისა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. სანამ კონკრეტულ თქვენ შეკითხვებზე გადავალ და შესაბამის პასუხებს გაგცემთ, მე ზოგადად ორი სიტყვით შევეხები ზოგადად თემატური მოკვლევის საკითხს. რა არის ზოგადად თემატური მოკვლევა? ეს უფრო ცხადი გახდეს ჩვენი საზოგადოებისთვის. მოგეხსენებათ, გარემოს დაცვის კომიტეტში იყო პირველი შემთხვევა, არა მხოლოდ გარემოს დაცვის კომიტეტში, არამედ საქართველოს პარლამენტში ეს იყო პირველი შემთხვევა, პირველი პრეცედენტი, როდესაც შეიქმნა შესაბამის სამუშაო ჯგუფი და ჩატარდა თემატური მოკვლევა. ისეთ საკითხზე, როგორც არის ქალაქ თბილისში ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობის შესახებ შესაბამისი შესწავლის და მოკვლევის საკითხები. ეს პრაქტიკა კარგად არის დანერგილი დიდი ბრიტანეთის პარლამენტში და შესაბამისად ჩვენ სწორედ ასეთი პრაქტიკა დავნერგეთ პირველად საქართველოს პარლამენტში. მიზანი რა არის და ზოგადად რას გულისხმობს თემატური მოკვლევა? კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, მაგალითად ამ შემთხვევაში ქალაქ თბილისში ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობის პრობლემატიკასთან დაკავშირებით, ჩვენ გამოვაცხადეთ შესაბამისი ტექნიკური პირობები საქართველოს პარლამენტის ვებგვერდზე. შესაბამისად ყველა დაინტერესებულ მხარეს, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, საზოგადოების წარმომადგენლებს, შესაბამისი დარგის ექსპერტების, სპეციალისტების ჩართულობით მივიღეთ ყველა მნიშვნელოვანი დასაბუთებული მოსაზრება, დაახლოებით იყო 20-მდე დასაბუთებული მოსაზრება და შემდგომი ეტაპი უკავშირდებოდა თავად დასაბუთებული მოსაზრების წარმომდგენი სუბიექტებთან ერთად მსჯელობას, განხილვას კონკრეტული საკითხებისა, ასევე სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებთან პირდაპირ რეჟიმში და სხვა შორის ეს გასაუბრება, ეს საუბრები, ეს მსჯელობები პირდაპირ ტრანსლირების ეთერში გადიოდა და საზოგადოებას აბსოლუტურად ყველა ჩართულ მხარეს საშუალება ჰქონდა რომ თვალყური ედევნებინა. ამიტომ ამ საკითხს ჩვენ უნდა შევხედოთ როგორც ძალიან კომპლექსური საკითხი, რომელიც საშუალებას აძლევს საქართველოს პარლამენტს, რომ არა მხოლოდ თავად შიგნით საკუთარი ექსპერტიზის, საკუთარი ანალიზის საფუძველზე, არამედ დიახ, თუნდაც რესურსების, არამედ ფართო საზოგადოებრივი ჩართულობით, შესაბამისი დარგის ექსპერტების ჩართულობით შეისწავლოს შესაბამისი საკითხი, ის პრობლემები, რაც ახლავს კონკრეტულ საკითხს, ამ შემთხვევაში ქალაქ თბილისში ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობის საკითხს და უკვე ასეთი სიღრმისეული კომპლექსური შესწავლის შემდგომი ეტაპი
ეტაპი, რაც ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში მოცემულია შესაბამისი ანგარიში შეიმუშაოს და ანგარიშის შემუშავებასთან ერთად უკვე იმსჯელოს ან ამავდროულად გასცეს შესაბამისი რეკომენდაციები თუ როგორ გვესახება კონკრეტული საკითხების მოგვარება. ეხლა არ შეეხება კონკრეტულად თქვენ საკითხს. თუ თვალს გადავავლებთ ანგარიშს, ანგარიში ძალიან ბევრ საკითხია დეტალურად ნამსჯელი. აქ გარკვეულ საკითხებზე ჩვენ ვსაუბრობთ, რომ გავაგრძელოთ მსჯელობა ფართო საზოგადოებრივი ჩართულობით, არასამთავრობო ორგანიზაციების შესაბამის დარგის ექსპერტების ჩართულობით. კონკრეტულ საკითხებზე საუბარია, რომ მაგალითად მთავრობას მიეცეს რეკომენდაცია კონკრეტული საკითხების რეგულირების თვალსაზრისით კონკრეტულ ვადებში, ერთ თვეში, ორ თვეში, სამ თვეში შესაბამისი ხედვა ჩამოაყალიბოს, შესაბამისი პოლიტიკა შეიმუშაოს, რომელსაც შემდგომ უკვე საომავლო კონკრეტული რეგულაციები ან გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები უნდა მოყვეს. კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით რაც თქვენ საუბრობთ ავტომობილების ნაწილში, კი ბატონო, პირველ რიგში ჩვენ ანგარიში ასეთი მითითება გვაქვს გაკეთებული, რომ ვიმსჯელოთ რამდენად შესაძლებელია ფართო საზოგადოებრივი ჩართულობით, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით, რამდენად შესაძლებელი რომ განვიხილოთ თქვათ იმ მოქალაქეებს, ვისაც სამი ან მეტი ავტომობილი ყავთ, მათთან მიმართებაში რაიმე გადასახადის ან მოსაკრებლის დაწესების ნაწილი ხომ არ არის მიზანშეწონილი. აქ ანგარიში ცალსახად არ არის გაკეთებული მითითება ამაზე, რომ აუცილებელია დაწესება. შემაჯამად აღვნიშნოთ, რომ აი ეს დოკუმენტი არ არის უკვე ან რეგულაცია, არ არის ეს თქვათ რაიმე დადგენილება, რომელიც შესაძლებელია ხვალ და თუ ვინმეს თქვათ აქვს შესაძლებლობა რომ ამოიკითხოს ან შეხვდება სადმე სიახლეებში ეს ამბავი, ეს არნიშნავს რომ ის მოქმედებს, ეს არის მსჯელობის საგანი, ის რეკომენდაციები, რომელიც აქ არის მითითებული იმისათვის რომ მომავალში იყოს განხილული, მაგრამ ვიდრე ამ ნაწილზე გადავიდოდეთ ამ მოსაკრებლის დაწესებაზე ან შეზღუდვაზე იგივე ძრავების მოცულობასთან დაკავშირებით, ის მოსაზრებები, რომელიც თქვენ შეაგროვეთ ექსპერტულ წრეებთან, საზოგადოებასთან და თქვათ იგივე პარლამენტის წარმომადგენლობასთან ერთად, რამდენად ეფუძნება კონკრეტულ მეცნიერულ თქვათ ანალიზს, ანუ იმ მონაცემებს, რომელიც იგივე დღევანდელ მთავრობას გააჩნია, იმ თქვათ სადგურების მონაცემებზე დაყრდნობით, რომელსაც შესაბამისი სამსახურები აგროვებენ ყოველდღიურ რეჟიმში ფაქტობრივად. მუშაობის ეტაპზე ჩვენ არამხოლოდ ასე ვთქვათ გამოვაცხადეთ შესაბამისი მოსაზრებების მიღების თვალსაზრისით. ეს არის მოსაზრება. არამედ ჩვენ აქტიური კომუნიკაცია გქონდა თავად სახელმწიფო უწყებებთან, წერილობით გამოვითხოვეთ შესაბამისი ინფორმაცია და მთლიანად კომპლექსურად მაქსიმალურად აი ყველა სტეიქჰოლდერის ჩართულობით შევძლებთ რომ ყველა ინფორმაცია მიგვიღო აბსოლუტურად აუმწურავად და შემდგომ უკვე დავამუშავეთ ეს ინფორმაცია. აქვე თქვენ ახსენეთ ავტომობილებთან დაკავშირებული საკითხი. ანგარიში მითითებულია რომ მხოლოდ ერთი კონკრეტული ნაწილი თქვათ საწვავის თვალსაზრისით არსებული საკითხები ან იგივე მოძველებული ავტომობილები მხოლოდ ეს არ არის ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების გამომწვევი მიზეზი. აქ საუბარია იგივე მეორად ავტოსაბურავებზე, აქ საუბარია იგივე ასბესტის შემცველობის მქონე ხუნდებზე, რომელიც თავის მხრივ ამავდროულად საწვავთან ერთად იწვევს ქალაქ თბილისში ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებას. ამიტომ თავად ეს ანგარიში, რა თქმა უნდა, არ არის, ასე ვთქვათ, არ უნდა შევხედოთ ასე, რომ ეს არის ერთგვარი რეგულაცია ან უფრო სავალდებულო ძალის შემცველობის მქონე სხვა დოკუმენტი, მაგრამ ეს არის თავად აი ამ კომპლექსური პროცესის ერთი კონკრეტული ნაწილი და თავად ანგარიშით არ სრულდება ამ თემატური მოკვლევის სამუშაო მუშაობა. ანგარიში გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უკვე გადავდივართ შემდგომ ეტაპზე. ეს არის მოცემულობა. ეს არის მოცემულობა ამ ეტაპზე და შემდგომ უკვე გადავდივართ ძალიან აქტიურ კომუნიკაციაზე სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებთან. იქ სადაც მითითებულია, რომ კონკრეტულ ვადებში უნდა წარმოადგინოს შესაბამისი პოლიტიკა, შესაბამისი რეგულაციები. ჩვენ უკვე გადავდივართ მომდევნო ეტაპზე, რაც გულისხმობს უკვე აქტიურ დაბარებას სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებთან მათ შეხვედრას და უკვე მათ მოსმენას შეასრულეს თუ არა კონკრეტული რეკომენდაციები, რა ნაწილში აქვთ მათ ხარვეზები, რა ნაწილში აუცილებელი მეტი ინტერვენცია, რა ნაწილშია შესაძლებელი სხვანაირი რეგულაციების დაწესება და უკვე აი ეს მომდევნო ვადებიც ჰქონდათ განსაზღვრული შესაბამისად, აი როდისთვის ელოდებით კონკრეტულ საკითხებზე, ანუ რა ვადები გაქვთ დაახლოებით, რომ შესაბამისი რეგულაციისათვის პროექტი შემოგთავაზონ პარლამენტს განსახილვად, ვთქვათ, გადაწყვეტის რაღაცა გზები იყოს მათი მხრიდან შემოთავაზებული. როგორ მიდის კომუნიკაცია ამ დროისათვის, რაზე ხართ დღეს გაჩერებული? ანგარიში უკვე გამოქვეყნებულია და ეს ანგარიში ხელმისაწვდომია ფართო საზოგადოებისთვის, ეს განთავსებულია პარლამენტის ვებგვერდზე. კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით ერთი
ვადა არა ეს მითითებული, არის საკითხები, სადაც ერთთვიანი ვადა, სადაც ორთვიანი ვადა, სამთვიანი ვადა, თუმცა ეს ვადებიც რა თქმა უნდა გულისხმობს იმას, რომ რაღაც ნაწილთან დაკავშირებით უკვე რეგულაციები უნდა შეიმუშაონ, რაღაც საკითხებთან დაკავშირებით სწორი პოლიტიკა უნდა განსაზღვრონ, თუმცა გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით მეტი სივრცეა დატოვილი იმისათვის, რომ ვიმსჯელოთ და უფრო ფართო და კომპლექსურად შევხედოთ საკითხს. აი რო გავხსნათ მსჯელობა ავტომობილებთან დაკავშირებით, მაგალითად 3 და მეტი ოჯახში ვისაც ყავს მათთვის დაცვის მოსაკრებელი. თქვენი მოსაზრება რა არის? იქნება თუ არა ეფექტური გადაიხდეს მოსაკრებელს ადამიანს 3 და მეტ ავტომობილზე და ატმოსფერულ ჰაერს რა? გეთახმებით თუ საკითხი ეს კომპლექსური. ჩვენ ამიტომ ვახსენე მე რომ ატმოსფერულ ჰაერის დაბინძურებასთან მიმართებით, როდესაც ავტომობილებზე ვაკეთებთ აქცენტს, აქ არა მხოლოდ მოძველებული ავტომობილები, ანუ საწვავის ხარისხი, აქ საუბარია ასევე საბურავების მდგომარეობასთან დაკავშირებით, ავტონაწილების იგივე ხუნდები ვახსენებ, ხო? ამიტომ კომპლექსურად უნდა შევხედოთ ამ საკითხს და მე უკვე ვახსენე რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც ამ შემთხვევაში დამატებით მოსაკრებელს უკავშირდება ან გადასახადს უკავშირდება, ჩვენ ამავდროულად იმასაც ვათვითცნობიერებთ, რომ ეს საკითხები არის ძალიან სენსიტიური საზოგადოებისთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ მიდგომა არის ის, რომ ვიმსჯელოთ და ამავდროულად შევიმუშაოთ ისეთი რეგულაციები, გადავდგათ შემდგომი ნაბიჯები იმ თვალსაზრისით, რომ ეს გარკვეულწილად ზედმეტ ეკონომიკურ ტვირთად არ დააწვეს ჩვენს მოქალაქეებს და გარკვეულწილად ოქროს შუალედი გამონახოთ იმისათვის, რომ გარემოს სტანდარტები ავამაღლოთ, თუმცა ეს არ იყოს ზედმეტ ეკონომიკურ. გარდა მაგისა, რომ შეიძლება ეკონომიკურად იყოს ტვირთი მოქალაქეებისთვის, გარდა მაგისა ეფექტიც ხო არის, რომ ექნება თუ არა მას ეფექტი. ვიღაცა შეიძლება 3 მანქანა ყავდეს და 3-2018 წელს იყოს გამოშვებული, ისინი ნაკლებად დაბინძურებდნენ ჰაერს და ვიღაცა ერთი შეიძლება ყავდეს 90 წელს გამოშვებული, 95 წელს და ის უფრო მეტად დაბინძურებდეს ჰაერს. ანუ აი ეს კომუნიკაცია რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს, აი ამაზე ფიქრი და მსჯელობა და რაღაც ერთი ეფექტური გამოსავალი ზოგადად თუ არსებობს. ახლა ერთი გადაწყვეტილებით ეს არ მოგვარდება. კი, გეთახმებით, რა თქმა უნდა, ზოგადად როდესაც ვაუბრობთ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ნაწილში და შესაბამის გამოწვევებზე, აქ საუბარი არის მხოლოდ იმ პრობლემებზე, რომელიც გამომდინარეობს ავტომობილებიდან. ხო, აქ არის სხვა გარემოებები, რომელიც ზოგადად ქმნის, ასე ვთქვათ, იმ გამოწვევებს. რა თქმა უნდა, იგივე ნარჩენებთან, სამშენებლო ნარჩენებთან დაკავშირებული საკითხები, იგივე სხვა ნაწილები, რომელიც ზოგადად ქალაქ თბილისში იწვევს ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებას. ანუ აქცენტების გაკეთება იმაზე, რომ მხოლოდ ავტომობილებია პრობლემა, რა თქმა უნდა, ასე არის. იგივე საწვავთან დაკავშირებული საკითხები. იგივე საუბარია მაგალითად მიკროავტობუსებზე, ხომ, რამდენად ეფექტიანად ხდება მათი მონიტორინგი. იგივე ტექდათვალიერებასთან დაკავშირებით ხომ არ არსებობს გარკვეული გამოწვევები ამ თვალსაზრისით. ჩვენ ამოდროულად შევისწავლეთ თემატური მოკვლევის სამუშაო ჯგუფის ნაწილში ის დასკვნები, რომელიც გაცემულია სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ. როდესაც მათ კომუნიკაცია უწევთ უშუალოდ სახელმწიფო უწყებებთან, აი რა ნაწილში გამოიკვლეს მათ შესაბამისი საკითხები, სადნახეს გამოწვევა და ამოდროულად უკვე ჩვენ დავიბარეთ შესაბამისი უწყებების წარმომადგენლები, აუდიტის, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარმომადგენლები, ძალიან კომპლექსურად ვიმუშავებთ ამ საკითხში. უცნაურში უნდა გადავიდე, მე ხოთი თქვენ მართული გუნდის წარმომადგენელი ხართ, მთავრობის მხრიდან პასუხები ამ ბევრ თემაზე შეიძლება ითქვას, რომ გამზადებული არის. იგივე ავტობუსებთან დაკავშირებით დედაქალაქის მთავრობა კეთილდათ, რომ ახალი ავტობუსების შემოყვანის და ჩანაცვლების ეტაპი უკვე დაწყებული არის და შემოდგომაზე კიდევ განახლდება და მზა პასუხი ამასთან დაკავშირებით არსებობს. მიკროავტობუსებთან დაკავშირებით მოისმენთ პასუხს, რომ განხილვის ეტაპზე რამდენად გჭირდება საერთოდ და შეიძლება ავტობუსებით ჩავანაცვლოთ. მეორე მხრივ ეკონომიკის სამინისტროსგან მოისმენთ პასუხს იმასთან დაკავშირებით, რომ გაუმართავი ავტომობილების ტექდათვალიერების ეტაპის სრულად გავლის შემდეგ ეს პრობლემა ნაწილობრივ შეიძლება იყოს აღმოფხვრილი. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო შემოწმების შედეგად გეტყოდათ, რომ იგივე თქვა საწვავის ხარისხთან დაკავშირებით დღეს არის უმაღლესი ხარისხი ბენზინზე დაწესებული, დიზელთან დაკავშირებით უახლოეს მომავალში გამკაცრდება. ადმინისტრაციის ხوار მუშაობა. არა, უბრალოდ ბევრი ესმოდან ხვდები და ბევრი ინფორმაცია ზონდა. თქვენ ჩემზე უკეთ გექნებათ ეს ინფორმაცია. ამ კომუნიკაციაში თქვენ სად დაინახეთ ის ნაწილი ამ შესაბამისი მოკვლევის შემდეგ, რა შეიძლება იყოს კიდევ უკვე არსებული გადაწყვეტილებების შემდეგ გასაკეთებელი, იმიტომ რომ ბევრ მათგანზე, რომელსაც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, რაც შეიძლება პასუხები მოითხოვოთ აღმასრულებელი ხელისუფლებისგან, პასუხები ჩვენ უკვე მოსმენილი გვაქვს, მათ შორის მედიის საშუალებითაც და პირიქით ეს შეიძლება ითქვას, რომ მთავარი კამპანიის ნაწილი, როდესაც ასიახლეს სთავაზობენ საზოგადოებას. მათ შორის სამშენებლო მასალის განთავსება და ამაზეც იგივე ტურის გამოფრქვევასთან დაკავშირებით. ამ ყველაფერზე პასუხები ნაწილ-ნაწილს ჩვენ სხვადასხვა პერიოდში მოსმენილი გვაქვს. სად ხედავთ დღეს სივრცეს, აი
ყველაფერი გრძელვადიანი დისკუსია რო არ გამოგვიდეს და მე რომ არ გიბრუნებდეთ პასუხებს სამინისტროს წარმომადგენლებს ხარ. დღეს თქვენ კარგად ჩახედული ადამიანი, სრულად ამ კვლევის ვთქვათ ყველა კომპონენტის მცოდნე, სად ხედავთ კიდევ რა საჭიროებაზე შეიძლება პარლამენტს დაუდგეს დღის წესრიგში სამუშაო? კი ბატონო, რახან ახსენეთ ამ შემთხვევაში მართველი გვინდა გარკვეული პოლიტიკური მინიშნები გაკეთა. მე ასევე მოგახსენეთ რომ სამუშაო ჯგუფში ჩართული იყო ყველა საპარლამენტო სუბიექტი. არა ეს იმის რომ ინფორმაციას თქო შეხედავდით ზუსტად ისე როგორც შეხვედრები იყო ძალიან ასე ვთქვათ მუშა, ცოცხალ რეჟიმში წარმართული. რაც შეეხება ზოგადად პარლამენტის თვალსაზრისით მე მინდა ხაზი გაუსვა. ზოგადად საპარლამენტო რესპუბლიკის ძალიან მნიშვნელოვანია საპარლამენტო ზედამხედველობის ნაწილი. ეს გულისხმობს არა მხოლოდ იმას, რომ პარლამენტმა თავის თვალსაზრისით გარკვეულ რეგულაციებზე, გარკვეულ ინიციატივებზე შესაბამისი მიმართულებებით იმუშაოს, არამედ იმ თვალსაზრისითაც, რომ ჩვენ გქონდეს ეფექტიანი ზედამხედველობის ნაწილი მთავრობაზე. კონკრეტულად რა ხდება, როგორ სრულდება. სწორედ ამიტომ რამდენად ფორმალური შეიძლება აღმოჩნდეს ეს ზედამხედველობა, იმიტომ რომ ბევრ მათგანზე უკვე უნდა იცოდეთ თქვა თქვენ. არ არის ნამდვილად ფორმალური, არ არის ნამდვილად ფორმალური და ჩვენ პროცესში ვიმყოფები და პროცესი გვიჩვენებს იმას, რომ ეს ფორმალური არ იქნება, ჩვენ პროცესი არ დაგვისრულებია. გარკვეულ საკითხებზე ჩვენ ვსაუბრობთ, რომ პოლიტიკაა შესამუშავებელი, პოლიტიკაა დასახვეწი, მაგალითად იგივე საწვავის ხარისხის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. კი, შესაძლებელია გარკვეული თვალსაზრისით ვისაუბროთ, რომ გარკვეული რეგულაციები არსებობს, მაგრამ ის რაც კვლევამ აჩვენა, კვლევა გულისხმობს იმას და შედეგები გვაქვს იმ თვალსაზრისით, რომ გასაუმჯობესებელია პოლიტიკა. სადაც პოლიტიკა გასაუმჯობესებელი, შემდგომ შესაბამისი რეგულაციებია გასამკაცებელი, რომელიც დაეყრდნობა შესაბამის პოლიტიკას. იქ სადაც რეგულაციების გაუმჯობესებელს საუბარი, ბუნებრივია უნდა არსებობდეს მათი ადმინისტრირების და შესრულების ეფექტიანი მექანიზმები. დღეს შეგვიძლია რომ უფრო მეტი კონკრეტიკა ვთქვათ გავაჟღეროთ ამ სულ მათ შორის იყო საუბარი და კითხვები რომ როდესაც შემოდის უფრო არ არის ვთქვათ ბრენდირებული საწვავის ბენზინგასამართი სადგურები, სადაც ნაკლებად ვთქვათ ხარისხიანი საწვავი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ სხვა ვთქვათ მოთხოვნებია კომპანიას იგივე იმ პროდუქტის მიმართ, რომელსაც ის ყიდველს სთავაზობს და ასე შემდეგ. დღეს შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ უფრო მეტი კონკრეტიკით, აი რაზე შეიძლება მსჯელობა დაიწყოს პარლამენტში, რაზე შეიძლება გამკაცრდეს, შეერბილდეს, შეიცვალოს შემოწმების მექანიზმები ან მოთხოვნები ხელისუფლების აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართ? პოტენციურად შეიძლება რეგულაციები ამ მიმართულებითაც იყოს, თუმცა ეს გამოიკვეთება, ამის საჭიროება გამოიკვეთება მას შემდგომ, რაც უკვე ჩვენ უშუალოდ მოსმენებს დავიწყებთ სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლების მხრიდან, რომ ეს იყოს ძალიან შინაარსობრივი და ეს არ იყოს ზედაპირულად გაკეთებული და ჩვენ შევეხოთ სწორედ იმ საკითხებს, სადაც პრობლემებია და სადაც დახვეწაა საჭირო და არა ზოგადად ასე ვთქვათ ეს გაჟღერდეს და შემდგომ რაღაც დაიკარგოს და თავისი შედეგი არ მოგვეს. წამახალისებელ ნაწილზეც მინდა ვისაუბროთ, მხოლოდ რეგულაციები რომ არ იყოს ჩვენი თემა, იქ აღნიშნული არის ამ ანგარიში, რომ სტუდენტებისათვის და ზოგადად მოქალაქეებისათვის ველოტრანსპორტით გადაადგილების წახალისება მოხდება. აი რა ფორმას ფიქრობთ, ან როგორ შეიძლება ეს წამახალისებელი იყოს გარდა იმისა, რომ იგივე შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობაზე მიდის საუბარი და იგივე მერია ამბობს, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ამით იყოს წახალისებული ბილიკებით ველოსიპედით გადაადგილება დედაქალაქში. ნუ ზოგადად წახალისებასაც შეეხება გარდა ინფრასტრუქტურული პროექტებისა, რომელიც ხორციელდება და ანონსებულია, თავისთავად ცნობიერების ამაღლებაც, შესაბამისი კამპანიების წარმოებაც, ეს არის ის ერთ-ერთი მექანიზმი, არა ერთადერთი მექანიზმი, რომელსაც შესაძლებელია შესაბამისი შედეგი მოყვეს. ან თუნდაც ეს ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ გონია, რომ ამ ნაწილში რა თქმა უნდა საზოგადოების აქტიური ჩართულობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რაღაც სტუდენტური ვთქვათ შეიძლება შემუშავდეს რაღაც პროგრამა, რომელიც გაითვალისწინებს იმას, რომ სტუდენტ შეეძლოს თუნდაც ველოსიპედის ან მოპედის შენ პროექტებზე დაიწყებ? ხო, რომ მას შეეძლოს რაღაც შეღავათებით, ასე ვთქვათ, ან რაღაც პროგრამაში ჩართვით და მონაწილეობით შეძენა, ვთქვათ, მოპედის ან ველოსიპედში, მას არ აქვს დღეს რაღაცა ისეთი საშუალება და ამის შედეგად რაღაცნაირად ამოიხსნა გადაადგილება იყოს. შეგიძლია მონაწილეობა მიიღო, მაგრამ კიდევ ერთი თემა არა, საკმაოდ საინტერესო იდეაა, თუმცა ალბათ უმჯობესია რომ განვიხილოთ ზოგადად ასე ვთქვათ სხვა წყობების წარმომადგენლებთან რამდენად შესაძლებელია, იმიტომ რომ ბუნებრივი ეს შესაბამის თანხებს, შესაბამის საფინანსო რესურსებს უკავშირდება, თუმცა იდეა საინტერესოა. კიდევ ერთი მიმართულება იყო ზოგადად მუნიციპალური ტრანსპორტის აგრძელება ძველ უბნებში. ამ ნაწილში დღეს რაზე მიდის მსჯელობა, რაზე ფიქრობთ რომ შეიძლება კითხვები
დაისვას და რაზე ფიქრობთ, რომ შეთავაზებები შეიძლება გაკეთდეს ადგილობრივ მთავრობასთან და შესაბამის სტრუქტურებთან მერიის? კრიტერიუმები გასაგები არის, რის მიხედვითაც მოხდება ამა თუ იმ უბანში ამ შეზღუდვაზე მსჯელობა, მაგრამ აი ჩანაცვლების ნაწილი თუ ეს იქნება თქვენგან რეკომენდაციად გაცემული და უკვე გეგმა უნდა მოიფიქროს შესაბამისმა სამსახურმა. რაც შეეხება ჩანაცვლების ნაწილს, რამდენიმე დღის წინ ჩვენ ვნახეთ ძალიან კარგი შედეგი, ასე ვთქვათ, ამ პოლიტიკისა, ამ მიმართულებისა. თბილისში შემოყვანილი იქნა კიდე დამატებით რამდენიმე ახალი სატრანსპორტო საშუალება. ამიტომ ეს მიმართულება გრძელდება, თუმცა ამ შემთხვევაში რეკომენდაციების ნაწილი, ანგარიშის ნაწილი, რაც ჩვენ შევიმუშავეთ, ამ ეტაპზე რთული იქნება განსაზღვრა აი ამ ანგარიში თუ კონკრეტულად რა უბნებზე შეიძლება მოხდეს ჩანაცვლება. ესეც მე ვიტყვი, რომ მსჯელობის საგანია და რა თქმა უნდა, იმ თვალსაზრისით უნდა გაკეთდეს, რომ იქ სადაც მოხდება ჩანაცვლება, ეს გარკვეულწილად არ გაურთულებს მოქალაქეებს ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, გადაადგილებას და ასე შემდგომ. ამიტომ ამ მიმართულებითაც ძალიან სენსიტიური მიდგომაა საჭირო და აქცენტირება უნდა გაკეთდეს, რომ ერთის მხრივ ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაზრისით ჩვენ აქტიურად ვიმუშაოთ, მაგრამ ამავდროულად ისეთი რეგულაციები შექმნათ, ესეთი პოლიტიკა გავაატაროთ, რომელიც მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, მოქალაქეებისთვის ძალიან მოგებიანი იქნება და არ გაურთულებთ მათ არანაირ ჩვეულებრივ. რომელი სტრუქტურა და სამსახური იქნება პირველი, ვისაც თქვენ პარლამენტში მსგავსი მსჯელობებისათვის იბარებთ და როდისთვის უნდა მოვიდეთ უახლოეს მომავალში ამ შეობის დაწყებას? დაახლოებით უკვე ორი თვის პერიოდში ჩვენ უკვე ეტაპობრივად დავიწყებთ შესაბამისი უწყებების დაბარებას. აქ იქნება როგორც მუნიციპალური ქალაქ მერიის წარმომადგენლები, ქალაქ თბილისის მერიის წარმომადგენლები, უკაცრავად ასევე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები და ასე შემდგომ ყველა პრინციპში ყველა ის უწყება, რომელიც პირდაპირ თუ არაპირდაპირ დაკავშირებულია ამ პრობლემატიკის მოგვარებას. ასევე გარემოს დაცვის სამინისტროსთან და აქვე ერთ დავამატებდი, რომ ჩვენ ასევე ანგარიში ვსაუბრობთ, რომ გარდა იმისა, რომ კონკრეტული მიმართულებით კონკრეტულმა უწყებებმა უნდა იმუშაონ, მეორე საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი, აუცილებელია, რომ სახელმწიფო უწყებებს ჰქონდეთ ერთმანეთთან ძალიან აქტიური კომუნიკაცია და რიგ საკითხებთან დაკავშირებით გამოიკვეთოს ცალკე აღებული რომელიმე უწყება, რომელიც უშუალოდ პირადად გახდება პასუხისმგებელი კონკრეტულ საკითხის მოგვარებაზე. მაგალითად, საწვავის თემასთან დაკავშირებით, იგივე მოძველებულ მეორად ავტოსაბურავებთან დაკავშირებული საკითხები, ხუნდებთან დაკავშირებული საკითხები, ხო? სადღაც აუცილებელი იქნება ეკონომიკის სამინისტროს მეტი ჩართულობა. მეორე ნაწილში აუცილებელი იქნება და საჭირო იქნება გარემოს დაცვის სამინისტროს უფრო აქტიური ჩართულობა და საკმაოდ კომპლექსური. თქვენ გინდათ, რომ პარლამენტის წინაშე გამოიკვეთოს პასუხისმგებელი პირი ან სამსახური, რომელიც შესაბამისად მოგაწვით ხოლმე ანგარიშებს. სხვათა შორის იყო არა მხოლოდ პარლამენტის წინაშე, არამედ ზოგადად ინსტიტუციური სრულყოფილება მოხდეს, სრულყოფა მოხდეს ამ ყველაფრის და თავი და ბოლომდე იქნეს გაწერილი ერთიანი პოლიტიკა შემუშავებული იმისა, რომ ფუნქციონირონ შესაბამისმა უწყებებმა ძალიან გამართულად. გასულ კვირას სხვათა შორის კახაკუჭავას ბრიფინგისას მოვისმენთ კიდევ ერთი საინტერესო მიმართულება იყო, ეს არის მთავრობის ავტოპარკის ელექტრომობილების ჩანაცვლება. ამაზე პასუხი როგორი იყო? რამდენად ენთუზიაზმით ხვდებიან მმართველი გუნდის წარმომადგენლები, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის პარლამენტის ავტოპარკიც არ არის პატარა. როგორი რეაქციები მოყვა ამ ინიციატივას და რამდენად ელუდებით, რომ შეიძლება გაზიარებული იყოს? თქვენ ზოგადად იცით, რომ მწვანე პოლიტიკა ეს დაანონსებულია, ჩაშვებულია უკვე და ბუნებრივია ერთ-ერთი შემდგენი ნაწილიც არის სწორედ ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის ის, რომ ჩანაცვლება შესაბამისი ფინანსური რესურსი ჭირდება და ეს მხოლოდ ეტაპობრივად გახორციელებადია და ერთი ხელის მოსმით, რა თქმა უნდა, ამის გახორციელება საკმაოდ რთული იქნება. თუმცა საინტერესოა და საჭიროა და რა თქმა უნდა, ამ გამოწვევების დაძლევის ერთ-ერთი მექანიზმის თავად ეს ნახოთ, ვინ იქნება პირველი მერცხალი ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გიორგი ხატიძეს, საქართველოს პარლამენტის წევრს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას კიდევ ერთხელ იმ ანგარიშის მიმოხილვისათვის, რომელიც გარემოს დაცვის კომიტეტმა შესაბამისად მოამზადა და დარწმუნებულია, რომ განხილვის პარალელურად ჩვენ კიდევ არაერთხელ არაერთ თემას დავუბრუნდებით.